გლიმერება უბრალოდ. ანუ არ ლანძღავდა, ანუ ძალიან ჰუმანური და ტოლერანტულია ყველას მიმართ. მე ვინც მიცნობს, ყველა მიცის ჯაკომო. იმიტომ რომ მილიარდჯერ მაინც მაქვს ნახსენები ყველას. ჩემი ძალიან ახლო მეგობარია, წლებია უკვე. ოღონდ მეგობარი ნიშნავს მეგობარს და რაღაცა აი მერე რო რაღაცნაირად მეკითხები ხოლმე, მეგობარი? ხო, მეგობარი, მხოლოდ მეგობარი. ძალიან მიყვარს ხოლმე ჯაკომოსთან ერთად მოგზაურობა, იმიტომ რომ პრეტენზიული არ არის, სადაც გეტყვი იქ წამოვა, არის სპონტანური, არ ჭირდება დიდი დაგეგმვები და წინასწარ ტვინის ჭკროტვები რომ სადმე წავიდეს. აი ესე, მოდი აქ წავიდეთ. Let's go and let's go. მოკლედ მოვედით, რომ მანქანა უნდა გამოვიყვანოთ, ვიქირავით წინასწარ და დავაწვევით სამხრეთისკენ. აი რაც უფრო სამხრეთისკენ მივდივარ ხოლმე, მით უფრო უკეთესად ვხდები ყოველთვის და მაინც ჩრდილოეთში ამოვყავი ბოლოს თავი. 3 საათის შემდეგ ბატონმა ჯაკომომ აარჩიეს მანქანა. რომელსაც ხალხო მართლა 3 საათი Yeah, არჩევდა. but you have to find What you the have to way, find? the way to go south. So you have to It's put. just a Google map. Yeah, use your one. ტექნოლოგია. Use your one. No, yours, please. Yeah, You have 5 mobile, Giacomo. Yeah, but I have 5 mobiles, but I don't have a lot of data. Which data? It's just a Google map. Which Yeah. data do you want for Google map? მოკლედ, ახლა მივდივართ ნაზარეში და მერე დავაწვევით სამხრეთში. მე ძლიერ კი არ მინდა ნაზარეს წახვიდე, და 9 ჯერ მაქვს უკვე ნანახი და მაინც ვნახოთ. Meters, use the right lane to take the A29 exit toward Espino, A25. მანქანაში ჩაჯდომისთანავე დაახლოებით 5 წუთში უკვე თვალები მეხუჭება. ეგრევე მეძინება ხოლმე. ახ თვალი რო დავხუჭო, სამი წამიც არ მინდა ჩაძინება. ერთადერთი ტრანსპორტია მგონი, არა და ყველაზე საშიში ტრანსპორტად ითვლება, მაგრამ ერთადერთია, რომელსაც არ მეშინია. და დიდი სიამოვნებით ჩამოვიდოდი პორტოდან თბილისში ხმელეთით. მოკლედ წყლის დასალევად გავჩერდით, მაგრამ ხო ის აუცილებლად. მაღაზიაში წყალი არ ქონდათ. და ეხლა პირდაპირ დავაწვევით ნაზარეში. და იქ ვიყიდით მერე წყალს. ძალიან სერიოზული და საქმიანი სახით უჩხიკინებს რადიოს. It doesn't work? No, wait. It works? I think so, wait. Oh, okay. აუ, არ არსებობს, რომ ამან რაღაცა არ გამოიგონოს. Μπრავო! You are genius, Giacomo. ჩამოვედით ნაზარეში. დღეს დეტალურად ვერ დავათვალიერებთ, იმიტომ რომ სამხრეთისკენ გვინდა რომ რაც შეიძლება უკიდურეს სამხრეთში მოვასწროთ ჩასვლა. Got ready. Yeah, but I have to find a parking space. Here. Steady. He is a bit shy. He is single, and we are looking for a decent Georgian girl for Giacomo. He wants to commit suicide, so. Okay, it's for you. For you. ახლო 5 ევრო ვიპოვე. ნაზარე არის ცნობილი იმით, რომ აქ არის მსოფლიოში ყველაზე დიდი ტალღები. მაგრამ თუ სეზონი არ არის ტალღების, მაშინ ჩვეულებრივ ტბასავით არის რა. და მე ძალიან მომწონს ტალღების პერიოდშიც და ტალღების გარეშედაც. და აი მაგალითად ტალღების დროს ხო, ქალაქს ვერ დავათვალიერებდი, იმიტომ რომ იმდენად ჩამithრია ამ ტალღების ყურება თან სერფერების შოუ იყო, რომ ქალაქისთვის ვისეცალა და უტალღებოდ რომ ვიყავი, მაშინ მთლიანად მოვიარე ფეხით მთლიანი ქალაქი და ულამაზესია. ხო და ახლა მე და ჯაკომო ვარჩევთ სად ვჭამოთ. აი ხა ჯაკომო შემომელახება. ვერ არჩია ადგილი. ჯაკომო, are you looking for a golden restaurant? No, I'm not. Check a good restaurant. Golden restaurant. Yes. ჯაკომომ მიიღო გადაწყვეტილება და აარჩია ადგილი, რომელიც აზრზე არ არის როგორია, მაგრამ გრძნობს რომ კარგია. ოღონდ ხალხო მართლა 2 საათი ელოდა. ელოდა კი არა და ეძება. ეძებდა. ჯაკომო, ჯაკომო. Describe me with two words. Always late. No, you are always very early. აი ხალხნო, მთელი ნაზარე მოიარა, რომ რესტორანს ეძებდა და ბოლოს ყველაზე ბანდი არჩია. ეხლა თვით გვემაში. No, we didn't come from this side. So, shop is somewhere here. Yeah, over there. ვაიმე ხალხნო, რა უნდა გითხრათ? ყველაზე მაგარი საჭმელში ვიპოვნე კიდევ თმა. და ანუ არ ვჭამდი ცოცხალი თავით, რომ მეთქი თმა არის თქო და ჯაკომომ რა ქნა? ადგა და ეგ ნაჭერი, სადაც თმა ეგდო შეჭამა. და მიმტკიცებდა, რომ თმა არ იყო და აი ღმერთო, აი მეთქი რა ჯანდაბა გააკეთე ახლა თქო. არა, არ იყო თმაო. არა და თმა ჭამა. ახლა ვცემ ამას. არ მიჯერებს, თვითონ იყო აქ ბოლოს ნამყოფი 1998 წელს და ვეუბნები რომ ვიცი თქო სად არის თქო ეს მაღაზია, არ მიჯერებს. დააწვა თავისით. Giacomo, it's not there. What is here? It's downstairs. სპარში შემოვედით. იმიტომ რომ ჯაკომო იმ საციცღარი რესტორნამ შინდი გამოვიდა. ანუ ვერაფერი ვერ ვჭამეთ გემრიელად. აი ეს პატარები არის მადეირას ბანანი. და არის ძალიან ტკბილი. მე რაღაცა ვერ ავუღე ალღო. და აი ესენი ამაყაბულად. ძალიან გემრიელია ესენი. ერთი მერე რომ მოვიცლი თბილისის სპარის ფასებს უნდა შევადარო აქაური სპარი. აი ისეთი ბოდიალა ის მოლარე ოპერატორი იყო, რომ აი 2 საათი ატარებდა ერთ ადამიანს და ახლა წარმოვიდგინეთ ჩემს გარდა იქ ერთი სამი ქართველი რომ მდგარიყო რიგში, აი ისე ზედ ხო გადაუვლიდნენ ამ მოლარე ოპერატორს. აი მე უკვე ვწუწუნებდი, ჯაკომო მეუბნებოდა ეხლა თავი ხელში აიყვანეო, ტრანკუილაო. ახლა ვაგრძელებთ გზას სამხრეთისკენ და დიდი ალბათობით ან არა, ლისაბონი არა, ლისაბონს შევწდებით. და მერე გავჩერდებით და მερე სამხრეთში ვიმოგზაურებთ. Turn Do left Amora. at the Rua QT. Do Amora. ან Google Maps ხომ მიყვებოდით და ბოლოს გადავწყვიტეთ რომ აღარ გამიყვეთ და გავთიჯეთ ეს Google Maps და ეხლა მივდივართ აი ესე უბრალოდ გზაზე და აი ეხლა იცით სად ვართ ხალხო? აი არაფერთან ახლოს არ ვართ და არაფერი არ არის ირგვლივ. აი ძალიან ღადაობა იყო ხალხო, ერთხელ ვიყავით ბორჯომში რა. დალია ეს ბორჯომის მინერალური წყალი, რო გაწვდიან იმ პლასმასის ჭიქებით, რადი ჭიქებით და ამან ვითომ ზრდილობიანი ვიქნებიო რაღაცა და დალია ეს წყალი და მერე წყნარად და მშვიდად უკან მიაწოდა რომ მადლობო. ანუ ეგონა რომ თვითონ გადააქცევდა ეგ ქალი და მაქალმა ლამის თავზე გადაალეწა ეგ პლასმასის ჭიქა რომ აქ ნაგავს რას მიგდებო რა და ამან არ იცოდა დაიბნა და რო how Georgians are talking? Show me. ეჩხუბა ეგ ქალი და იმის მერე იძახის, რომ ქართველები კი არ ლაპარაკობენ, ყეფენო რა. განა შეურაცხყოფელად იძახის, ახლა შეურაცხყოფელად რო იძახი აი ამ კარებში მოვაყალიბებდი თავს, მაგრამ არა. ხუმრობს. და თან აქვს სახუმარო მიზეზი, იმიტომ რომ იმ ქალმა მართლა მის გაიგდო წიხლქვეშ და ამას რომ ზრდილობიანი ყოფილიყო. ვიდეო ჩავწერე ერთხელ, მეკითხები როგორ ლაპარაკობენ ქართველები. და იძახის, რომ ქართველები ყეფენო და აი ამ ხმას გამოსცემს რა, ეხლა როგორც თქვა და აუ TikTok-ზე ჩვენს გადაგვიარა ხალხმა, ანუ რა გულანძღეს დაგვაგინეს, იცით ხალხნო? გადამიარა, ვერ წავშალე, ნერვი არ მქონდა. არა, ცუდად მართლა არ ხუმრობს, პირიქით უყვარს საქართველოს და ქართველებს. ვართ ლისაბონში და შესასვლელთან ისე გავს თბილის ხალხნო, რომ მე აი უცებ აი მართლაც ლამის რომლები წამომივიდა. აი ძალიან ძალიან გავს. აი იცით რომელ მხარეს გავს ძალიან? რუსთავიდან თბილისში რომ მიდიხარ, შედიხარ. აი რაღაც უცებ მეგონა რომ რუსთავიდან თბილისში შევდიოდი, ისე გავს. ჩამოვედით, ოღონდ აი სახლი ისეთი ალეწილი მაქვს, არ შეიმჩნიეთ, იმიტომ რომ აი 9ჯერ შეეშალათ გზა. ანუ მე მქონდა მითითებული Google Maps-ზე სინტრა, არა, იმ ჯაკომოს ქონდა სინტრა, მე მქონდა მითითებული. მოკლედ მოვედი, ახლა ჩემთვის დავჯავშნე ოთახი, რო ჯაკომო თავისი დაჯავშნა სასტუმრო და მე დავჯავშნე ჩემთვის სახლი, სახლი რა, ვინა, აპარტამენტი და მე მარიეჟებოდი რომ მეთქი ნახე რა მაგარი აპარტამენტი ვნახე თქო და მოვედი და ხალხნო სიბინძურეს მიაქვს აქაურობა. გადავურიცხე თანხა. ეხლა დავურეკე მეთქი უკან გადმომირიცხე სასწრაფოდ თქო მე აქ ვერ გავჩერდები თქო. აი სიბინძურეს მიაქვს და იცოდეთ განახებთ. აგერ თმა გდია, აი ეგ ღმერთო, აი ამ საწოლში ახლა რო დავწვი, მეგონება რომ რაღაც ბაქტერია მომკლავს. აი აქ რა ქნეს, რომ აი ესეთი საშინელება ხდება, არ ვიცი. აი რომ მოვედი, აი ეს ბალიშები დამხვდა საწოლზე. აი ამ ბალიშებს ხელს ვერ ვკიდებ და საწოლზე რო დევს გული მერევა უბრალოდ. აი ეს საშინელება, აი აქ ღმერთო. ეს რაღაცა საოცრება. მოკლედ ახლა წავედი და უნდა მოვძებნო ჩემთვის სხვა რამე. Yes. No, I will call them and they will transfer us money. If not, then he will have a problem. აუ რამდენი დრო დამაკარგვინა ეხლა მაგ დებილმა კაცმა რა. რო აქირავებ ესეთ ლამაზ იმას, რა ქვია, აპარტამენტი ქვია თუ რა ჯანდაბა ქვია. მოკლედ მოვედი ახლა სასტუმრო ვნახე რაღაცა და ერთი აი ესეც თუ ეხლა რაღაცა საოცარი დამხვდა შეგნით, აი გავრეკავ მართლა. არა და ეგ აპარტამენტი იცით რა ლამაზი იყო სურათებში, აი ჯაკომოს ვემარიაჟებოდი რომ მეთქი ნახე რა მაგარი ვარ თქო, ნახე რა ის ვნახე თქო ჩემთვის თქო, შენ წადი თქო იმ შენს ერთოთახიან სასტუმროში თქო და მე ნახე რა მხელე სივრცე მექნება თქო და რომ მიმაცილა იმამდე აპარტამენტამდე, აი მეთქი ჯაკომო მაგ გამჩერებელი მე არა ვარ. ეხლა უნდა დავურეკო მაგ კაცს თქო და ფული უნდა გადმოვარიცხინო უკან და უფრო მეტიც, ანაზღაურებას უნდა მოვთხოვო თქო, იმიტომ რომ 1 საათი დამაკარგვინა ეხლა ამ ყველაფერში თქო. ძალიან დაღლილი ვარ, აი ძალიან მშია და ერთი სული მაქვს ხვალინდელი დღე გათენდეს და ჩავიდეთ ლაგოსში, ან ფაროში, ან ალბუფეირაში. მე ძალიან მიყვარს სამხრეთი. და ხალხო ძალიან სასაცილო იცით რა იყო? ანუ ის ბინა მე რაც ვიპოვნე ჩემთვის რა, ვურეკე ტელეფონზე მიპასუხა ინდოელმა რა. ინდოელმა რომ მიპასუხა რაღაცნაირად მეთქი, ნუ კაი იქნება და მაინც სუფთა იყოს თქო ეხლა, იმიტომ რომ ზოგადად არ მახასიათებს ეს რაღაცა რასისტული დამოკიდებულება ან რაღაცა სტერეოტიპებით მიდგომა ადამიანების მიმართ და ნუ რა შევედი ხო საშინელება იყო ეს ბინა ძალიან ბინძური. ჯაკომოს ხო დავურეკე მეთქი მიშველე თქო საშინელება არის თქო. ხო და მერე ვიპოვნე სხვა სასტუმრო და ეხლა ამ სასტუმროში მოვედი და ჯაკომო რო გამომყვა ამ სასტუმროში, რესეფშენში ელაპარაკებოდა კაცს. და აი ლანძღავდა ამ ინდოელებს, ლანძღავდა არა. ანუ იცახდა რომ ის ხო ისიო ეს ინდოელებიო, არ არიანო სუფთებიო, ესაო, ისაო და გავიხედე და გვერდზე უდგას ინდოელი კლიენტი. და მეთქი ჯაკომო გაჩერდი, ინდოელი დგას უკან. ყურადღება არ მომაქცია მაინც ლანძღ. ინდოელი გვერდზე უდგას, ამან ინდოელი არ შეიმჩნია და ინდოელებზე იძახის რომ ეგენი სუფთები არ არიანო. ხო იციო მაგათი კულტურაო როგორი არისო და ეხლა ინდოელმა რო უპასუხაო ტელეფონზე თავიდან უკვე მიხვდაო, მაგრამ მაინც ანუ არ ლანძღავდა, ანუ ძალიან ჰუმანური და ტოლერანტულია ყველას მიმართ. წავედით ახლა საჭმელად. ხო ხო და ის ინდოელი ძალიან უხერხულად იდგა რა უკან. და მე დავიცავი და მე ვუთხარი რომ მეთქი მე თქო ეგ რო თქო წინა წელს თქო იტალიელ გოგოსთან ერთად ვცხოვრობდი თქო რა და იმდენად ბინძური იყო თქო რომ გულში ვფიქრობდი თქო რომ მეთქი აი ახლა მივხვდი თქო რატომ გამოიგონეს ევროპაში სუნამა თქო. ანუ წამოფაძეშკე, იმიტომ რომ რაღაცნაირად შემეცოდა ის ჯაკომო და ის სასტუმროს თანამშრომელი იდგნენ და ამ საცედამ ინდოელებზე ლაპარაკობდნენ. რა როგორც კი ხმა გავიგეთ რომ ინდოელმა გვიპასუხაო, ეგრევე რაღაც ეჭვი გაგვიჩნდა რომ სუფთა არ იქნებოდა. აი ძალიან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჯაკომო არის ძალიან ჰუმანური ადამიანი, ტოლერანტული და რაღაც დისკრიმინაციულად ისე არ უთქვამს, ცუდად არ უთქვამს, უბრალოდ მართლა ცუდად ჩანდა გარედან. გამოვედით ახლა საჭმელად. მე ვთხოვ რომ კაზინოში წავიდეთ თქო, მაგრამ არ მომყვება კაზინოში, ჰარამია. What? What I have to tell to everybody? Everybody no, everyone. What I have to tell? ხო და დღეს როგორ მინდა ვაიმე ხალხნო ზუსტად 7 თვეა მეგობარი არ მინახავს და ეხლა ჯაკომო რო ჩამოვიდა რაღაცა მგონია რომ თავიდან დავიბადე. Salute. გოგო რომელიც ნამდვილად ჯანსაღ კვებაზეა. ღვინოს ერთ ჭიქასაც კი არ სვამს. არა, ზოგჯერ სვამ, რა თქმა უნდა. ეხლა ბოლოს დავლიე, როდის დავლიე? რამდენიმე დღის წინ დავლიე ბოლოს რა, 5 დღის წინ თუ რაღაცა, მაგიტო ეხლა არ დავლევ კიდე ერთი თვე საერთოდ, ერთ წვეთსაც კი. To the right, to the sea, the sea, left. Okay. Maybe the left, maybe.